მოგესალმებით. ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ საკმაოდ კარგ პროგრამას, რომლის მეშვეობით მოახდენთ დრაივერების განახლებას და ასევე იმ დრაივერების გადმოწერას, რა დრაივერის თქვენს Windows აკლია. მოკლედ, ამ პროგრამას ჰქვია Driver Easy. ზუსტად თითქმის იდენტურია Driver Pack Solution-თან შედარებით, მაგრამ ერთ-ერთი მინუსი ის გახლავთ ამ პროგრამის, რომ თუ ინტერნეტის დრაივერი არ გაქვთ, ინტერნეტის დრაივერს ვერ გადმოიწერთ ამ პროგრამით. ანუ ეს პროგრამა ახდენს ინტერნეტიდან გადმოწერას და თუ თქვენ ინტერნეტის დრაივერი არ გაქვთ, უნდა გამოიყენოთ Driver Pack Solution. მოკლედ, ასე თუ ისე თუ ინტერნეტის დრაივერი გაქვთ, საკმაოდ კარგი პროგრამაა დრაივერების განახლებას და ასევე გადმოსაწერად. მე ამ დრაივერის მოაყოლებ ლიცენზირებულ ფაილს, რომლის მეშვეობითაც მოახდენთ მის გააქტიურებას. Да, მოკეთ. Აქ არის ესე ორი ფაილი. ანუ ეს არის პირველი, არის ლიცენზირება და მეორე არის დრაივერების ინსტალაცია. ამ შემთხვევაში მე დაინსტალირებული მაქვს და მოდი მოვახდინოთ ლიცენზირებული ფაილის დაყენება. შევდივართ C დისკში, შემდეგ users. Შემდეგ admin და უნდა შევიდეთ update-ში. თუ update-ი არ გაქვთ გამოჩენილი, უნდა შევიდეთ view-ში, შემდეგ options. შემდეგ view და თქვენთან იქნება მონიშნული don't show hidden files folders and devices. თქვენ უნდა მონიშნოთ show hidden files და გამოჩნდება update. ამის შემდეგ roaming-ი, survey, driver-ი და მაშინ უნდა გადავიტანოთ ეს ფაილი. მაგრამ როდესაც დავაინსტალირებთ driver-ის იმის შემდეგ. ამის შემთხვევაში მე დაინსტალირებული ადგილი მაქვს. მაგიტომ გადამაქვს ეს ფაილი ამ დროს. ნუ გადავიტანე და ამის შემდეგ როდესაც ჩართავთ ამ პროგრამას, გააქტიურებთ სრულად ყველა drivers, რაც თუ არის გასანახლებელი თქვენს Windows-ზე და ასევე გადმოსაწერი. მოკლედ, ვიდეო დასრულებულია. ნახვამდის.